ქუჩებში კაცი დადიოდა და კითხვებს სვამდა. წვდომას წყუროდა სამყაროში ყველა სიმართლის. სიტყვის დიდოსტატს არ სჩვეოდა სიტყვების ქარგვა, უბრალოდ სურდა ჩამოეხსნა ყველა ნიღაბი. სიმართლის მძებნელს ხან სიცრუის მეტად რომ სწამდა, ცოცხალმა მკვდრებმა ვერ ირწმუნეს მისი სიმართლის. არა ებადა ოჯახის და სიცოცხლის გარდა და გაუწოდეს სიკვდილმისჯილ შხამი ფიალით. სიბრძნე სულისა რა დიდია არ იცის ხალხმა. არც უნდა სცადო გაანათო სხვისი წყვდიადი მოკლეს და მაინც მოაღწია ჩვენამდე კაცმა, რომელსაც თავი არ ექონა ასე დიადი. შეძლო და მისცა დასაბამი კითხვების დასმას, გამოჩნდა ვიღაც, ვინც ირწმუნა მისი სიმართლის, ასეა ახლაც. რძენი უნდა გარიყოს ხალხმა, ყველაზე მეტად ეშინიათ მისი სინათლის. ნიღბების ომში საშიშია კითხვების დასმა, ვაი თუ კითხვამ დაგვანახოს სულის წყვდიადი.